ამ ორ შორის ერთი რაციონალურია, მეორე ემოციური. შენი მიზანია ვიდეოს ბოლომდე გაარკვიო რომელი რომელია. წარმოიდგინე, რომ მეგობარი ტელეფონზე არ პასუხობს. რას იფიქრებ? ვიფიქრებ, რომ ალბათ ჩემზე გაბრაზებულია. ვიფიქრებ, რომ არ სცალია. წყენია თუ არა შენზე დაწერილი კომენტარი 22 გრადუსის ვიდეოზე? არა. არა. ფულს აგროვებ თუ ეგრევე ხარჯავ? ვაგროვებ. ვაგროვებ. გაქვს თუ არა პირადი დღიური? მაქვს. არა. რომელ ფილმზე გიტირია? ბოლოს ვიტირე It's a Wonderful Life-ზე. დიდი ხანია არაფერზე, მაგრამ ალბათ ჰაჩიკოზე. გინერვიულია თუ არა მნიშვნელოვანი გამოცდის წინ? კი, მინერვიულია. გამოცდის წინ კი, მაგრამ თვითონ გამოცდაზე არა. როგორ იქცევი, როცა შენს მეგობარს პრობლემა აქვს? ვცდილობ, რომ დაველაპარაკო და დავეხმარო. ვცდილობ ყველანაირად დავეხმარო, დაველაპარაკო, ან რამე საქმით გავაუმჯობესო სიტუაცია. გაქვს თუ არა ის ერთი სიმღერა, რომელზეც სულ გეტირება? კი, მაქვს ბილი ჯოელის ვიენა. კი, მაგრამ ბევრია ეგეთი. რას მოიმოქმედებ ქუჩაში, რომ ვინმე შეუძლოდ გახდეს? არ ვიცი, ალბათ ძალიან ვინერვიულებ და ვინმეს დავუძახებ. ყველანაირად ვეცდები დავეხმარო, სასწრაფოს გამოვიძახებ ან რამე მსგავსი. ახლა უნდა გამოიცნო ამ ორ შორის რომელია ემოციური. პასუხი მონიშნა ეკრანზე. 1 2 3. ერთი ნაბიჯით წინ.